ის ერთი მონაკვეთი არის ძლიერ დამეწყრილი და ამ დამეწყრილ უბანზე თითქმის 1 მილიონამდე თანხა გჭირდებოდა. დათოს ამ ირაკში შენდა დათოს თორიეს რომ მომიყანოთ ეგენი და ამ გააკეთონ ამ და მაშინ ცოტა უფრო მკაცრად აი უკვე პირო გამოწერო როგორც სამშაბათიდან უკვე დაიწყებს. არა, მაინც მოიყვანეთ. არა, მაგაცილებლად. დასაფინანსებული საყვანის ბიჭები, მასვაკები გამოიყენა. საკითხები დასაფინანსება. საერთო მოცულობა მესტრის მესენი არის სოფელი მურშელი, იელი. ზუგდიდის მუნიციპალიტეტმა წარმოადგინა ბარათაშვილის ქუჩა, როგორც იცით ეს ქუჩა არის ერთადერთი ქუჩა ინგლის არკინიგზის სადგურთან მისასვლელად. აბაშის მუნიციპალიტეტმა წარმოადგინა აბაშის მუნიციპალიტეტსა და სამტრედიის მუნიციპალიტეტის დამაკავშირებელი გზა. ეს გზა არის, ესე ვთქვათ, ინტერმუნიციპალური, ორი მუნიციპალიტეტის დამაკავშირებელი და რაც თავარია, ეს გზა აბაშის მუნიციპალიტეტს აკავშირებს სამტრედიის საკომუნიკაციო ბაზართან. ასევე წარმოადგენილი იქნა მესტიის მუნიციპალიტეტის მიერ რამოდენიმე პროექტი. ძირითადად ეს პროექტები არის მულტიფუნქციური ცენტრების შექმნა მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში, მათ შორის სოფელ იელში და სხვადასხვა სოფლებში. ასევე მესტიის მუნიციპალიტეტმა წარმოადგინა სპორტ კომპლექსების რეაბილიტაციის პროექტები. გამოცხადა დაახლოებით 3.600.000 ლარის ღირებულების გასული პროექტები და დამატებით კიდევ გვაქვს 3 პროექტი გამზადებული. ამ 3 პროექტიდან ერთ პროექტს ფინანსებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც არის დამაკავშირებელი ორ რეგიონს შორის, სამეგრელო და ემერის რეგიონს შორის. და გამომდინარე აუცილებლობიდან გახდა წესრიგში, ესე დაისვა წესრიგში საკითხი, დამატებით შესულიყო ცვლილება ბიუჯეტში. დღევანდელი კონტრუქცია არის 1 მაისი თხელარის მიმართულებით გზა, მეორე გზა არის პროექტი ზანათი ნოსრის მიმართულებით და ესეც ორ მუნიციპალიტეტს აერთიანებს, როგორც სენაკი აბაშის დამაკავშირებელი გზა იქნება და მესამე პროექტი არის 1 მაისის თემში თხელარის სოფელ თხელარის მიმართულებით 2 კილომეტრიანი გზის მონაკვეთი უნდა დაიგოს. დაგვიმატეთ გზა, რომელიც ცენტრალურ გზასთან შეაერთებს სოფელ სერგიეჩი მშენებარე სპორტულ კომპლექსს. მოიხსენება ტენდერი დასრულებულია, მშენებლობა მიდის თვითონ სპორტული კომპლექსის დარბაზისა და სასტუმროს ტიპის დარბაზის მშენებლობის. აგრეთვე უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი სტადიონის მოწყობის შესახებ და ჩვენს რეგიონში მე მგონი ერთ-ერთი სტადიონი იქნება, რომელსაც თავის განათებით და ტრიბუნებით ავაშენებთ. ეს ბავშვთა სპორტული სკოლის არის განკუთვნილი გზა, მოუწესრიგებელია ცენტრალურ გზამდე მისასვლელი გზა და სასიხარულო ფაქტი არის, რომ ამ გზის მშენებლობას დაემატება იმ პროექტებს, რაც ინფრასტრუქტურის სამინისტროდან არის გათვალისწინებული.